სასმელად უვარდისი წყალი ისიც დრაფიტით და დანრეული რძა ფასანაურში ოსპიტალის დასახლებაში არც ბუნებრივი აირი აქვთ ელექტროენერგია და წყალი დრაფიტით მიეწოდებათ ფასანაურელების თქმით სასმელი წყალი გაუფილტრავად ნაწილდება ბასეინებიდან და მასჭიები და ქვიშა შემოყვება ბუნებრივი აირის უქონლობის გამო კი მკაცრი ზამთრის გადასატანად ტყის დაჩეხვა უწევთ რაც დროთა განმავლობაში ეკოლოგიურ კატასტროფამდე მიიყვანს რეგიონს ადგილობრივები ყვებიან რომ გზა ერთადერთხელ გაკეთდა ისიც უხარისხოდ მიზეზი კი დეპუტატ ნურზარ წიტლაურის ბებიის გარდაცვალება აღმოჩნდა ფასანაურელები დახმარებას ხელისუფლებისგან ელიან გაზი გზა წყალი აი ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა 90 ოჯახია და ზამთარში აქ 10 ოჯახი რჩება იმის გულისთვის რომ არ არის იმის პირობები რომ სამთარი გაუსადლესია ფაქტიურად ნუგზარ წიკლაური აქ ერთი დეპუტატი პარლამენტში აქაც ცხოვრობს ბებია გარდაიცვალა და აი მაშინ უბრალოდ კლდის ნაშალი დაშალე საუკვევით და იმის მოაყარეს რომ ორი სამი დღე ყოფილიყო ეს გზა იმის მერე აქ არ პირდა გეთებული სამი ნაგებობაა გავწმენთი სამიდან უშავს ერთი ისაც არ არის არაფერ პირდაპირ ხევისწყალი ჩადის პირდაპირ მოეყვება ჭია ბაყაყი ისეთი ჭუჭყენი დაბინძურებული წყალი მოდის ეგ წყალი არ სასმელად უვარგისია სულ ყველა კიდურის ფასანაურში რომ წყალს იყიდი